დონალდ ბისეტი. ჯოს გასეირნება. თარგმნა რევაზ ინანიშვილმა. ლექსი გივი ჭიჭინაძემ. პადინგტონის სადგურის უფროსის ქალიშვილი თავისი სახლის სახურავს წელიწადში ერთხელ მაინც რეცხავდა. მაშინ იქ მცხოვრებ ჭოტებს ცუდი დღე უდგებოდათ. სახურავი საშინლად სიპდებოდა და სულ კოტრიალ-კოტრიალით სცვიოდნენ ძირს. იფიქრა პატარა ჭოტმა ჯომ, იფიქრა და გადაწყვიტა, როგორც კი სადგურის უფროსის ქალიშვილი სახურავის რეცხვას დაიწყებს, ავდგები და ბებიასთან წავალ სოფელში. რა სასიამოვნოა ამ სიმაღლიდან კოტრიალ-კოტრიალით ძირს ჩავართნაო. წავიდა სადგურში, ჩაჯდა მატარებელში ბებიას სახლამდე რომ მიდის და დიდივით ფეხი ფეხზე გადაიდო. ორთქლმავალს შერვუდი ერქვა, მემანქანეს კი მისტერ ბოსტოკი. ბილეთი თუ გაქვს? ჰკითხა ჯოს მისტერ ბოსტოკმა. რა თქმა უნდა, მიუგო ჯომ და თავისი ბილეთი გაუწოდა. დაიძრნენ და წავიდნენ. სოფლის სადგურში რომ მივიდნენ, ჯო მაშინვე ბებიასთან გაიქცა და მთელი ის დღე მშვენივრად გაატარა. იჯდა წყლის ონკანთან და სულ ალუკლუკდი დალუკლუკდის ეთამაშებოდა. შერვუდმაც კარგად დაისვენა. კარგა ბლომად მიირთვა ნახშირი. მისტერ ბოსტოკი კი ჩაის სვამდა და პურს და მურაბას ატანდა. მისტერ ბოსტოკმა ცოტა დაუდევარი ჭამა იცოდა. რელსები სულ მურაბით მოთხუბნა და როცა უკან გამობრუნება დააპირეს, შერვუდი ადგილიდან ვერ დაიძრა. ბორბლები რელსებს მისწებებოდა. ოჰ, თქვა შერვუდმა, მაგრამ წუწუნი არ დაუწყია. ოჰ, უჰ, ოჰ, უჰ, ოჰ, უჰ, იძახდა ის. ადგილიდან კი მაინც ვერ იძროდა. მაშინ მისტერ ბოსტოკმა ჯოს სთხოვა, მოგვეხმარეო. ჯომ თავის ბებიას დაუძახა და აი ყველანი ერთად მისტერ ბოსტოკი, ჯოს ბებია, ჯო და ჯოს ბებიას კატა ტომი მიაწვნენ მატარებელს. მიაწვნენ, მაგრამ შერვუდმა მაინც ფეხი ვერ მოიცვალა. უცებ ჯოს სახე გაუბრწყინდა. ე, კატები ხომ ყველაფრის ლოკიები არიან. ტომს უთხრა: ტომ, ნუ თუ არ შეგიძლია ეს რელსები გალოკო. ტომმა დიდი სიამოვნებით გალოკა რელსები და მერე წყალიც დალია. შერვუდი სულ ადვილად დაიძრა. ჯო რომ შინ სადგურ პადინგტონში დაბრუნდა, უკვე ვარსკვლავები ქრებოდნენ. დღე დგებოდა და ჯოს ძალიან ეძინებოდა. ჭოტებს ხომ დღისით ზძინავთ ხოლმე. შეფრინდა სადგურის უფროსის სახლის სახურავზე და ძილისპირული ლექსი წამოიწყო. ჰე ვარსკვლავო მიმწუხრისა. მაგრამ ამის მაგივრად სულ სხვა რამე გამოუვიდა. ჰე ვარსკვლავო შერვუდისა, ბრწყინვალება დაგყვა ცისა. ლონდონისკენ მატარებლით გააქროლე პატარები. ღვიძავს ცუგას, ღვიძავს ციცას, ძილის დროა ჭოტებისა.